Inovațiuri tehnologie bismțar mobil ma iaponurma companiam, conica minulta, tbilisi, riec aristresuma spintla. Conferințis mizanei roc, vela partneriorise da mom hmareblis, ert sivrce și șecreba da siahle bisgaziareba. Hondzie bisparglep și companiam, inovațiuri gadați otilebe biseda tehnologie bisportpeli, businessis orspero și țaradgina. Peci duș șesez leblobebi, romelic, peci duș tehnologie bis inovațiuri metodeps moițaus, da samușau adgili romelic. Integrirebulia ციფრულ სამუშაო სივრცესთან. Compania Konica Minultam საკუთარი ბიზნესი დაიწყო ბაზარზე კამერების წარმოებით, მაგრამ 2006 წლიდან დაიწყო ტრანსფორმაცია, რომელიც გახლავთ დიდი გამოწვევა. Ფიქრობ, რომ საკმაოდ კარგად პროგრესირებთ. ასევე ვითარდებით ამიერკავკასიის ბაზარზეც პროგრამირების მხრივ. ასევე ვანვითარებთ ბეჭდის ინდუსტრიას. შემოვიტანეთ ისეთი პლატფორმები, როგორიცაა Empaily, Dispatcher Paragoni, VoiceOpti. Van vitarept beciudis industrias, rogoricaris MGI, da sva beciuditi sistemebi. Van vitarept videokamerebis tsarmoebas, es quella periki gvehmarebas srap transformatsiashi amimartulebit. Chveni samomavlo gegmebi moitsavs rom upro metat movergot momkhmareblis motkhovnebs da kide upro tsarmatebuli nabijebi gadavtkat beciudisa da kamerebis tsarmoebis industriashi da gatsiprulebis mkhrev. Ღონისძიების პარკლებში წარმოდგენილი იყო ციფრული ბეჭდვის სხვადასხვა სისტემა. Აღსანიშნავია, რომ კომპანიამ აღნიშნული აპარატურა კავკასიის მასშტაბით პირველად წარადგინა. Compania Konica Minotas, საკმაოდ დიდი, 150 წლიანი ისტორია გააჩნია ამიერკავკასიაში, ჩვენ შემოვედით 4 წლის წინ. Ეს ბაზარი ჩვენთვის საინტერესოა და გვაქვს დიდი მოტივაცია მომხმარებელს შევთავაზოთ მასზე მორგებული ტექნოლოგიები და ციფრული პლატფორმები. ჩვენ მოხარულები ვართ პარტნიორებთან თანამშრომლობით ახალ ბაზარზე და დარწმუნებული ვარ, წარმატებით გავაგრძელებთ დაწყებულ საქმიანობას. Konica Minolta 150-ზე მეტ ქვეყანაში მუშაობს და 39000-ზე მეტი თანამშრომელი ჰყავს. Konica Minolta Business Solution ევროპის, აზიის, ახლო აღმოსავლეთისა და აფრიკის 80-ზე მეტ ქვეყანაშია წარმოდგენილი. Konica Minolta Business Solution Georgia დაარსდა საქართველოში 2019 წელს. ამ დროის განმავლობაში ბეჭდვითი დოკუმენტ ბრუნვის და პროგრამული უზრუნველყოფის დანერგვით არაერთი საინტერესო პროექტი განვახორციელეთ. Ჩვენი ერთ-ერთი პროდუქტი აუტსორსინგი ქართულმა ბიზნესმა კარგად მიიღო და დაინერგა საშუალო და მსხვილ ბიზნესში. Რაც შეეხება პოლიგრაფიულ დანადგარს, ჩვენ დავნერგეთ ჩვენი თანამედროვე ინოვაციური ტექნოლოგიები, რომელიც პოლიგრაფიულმა საწარმოებმა კარგად მიიღეს, აითვისეს და საბოლოო მომხმარებლებს მიეცა იმის საშუალება, რომ ნებისმიერი ტირაჟით უმაღლესი ხარისხით ეტიკეტები დაბეჭდონ და სხვა ქაღალდზე ნებისმიერი პოლიგრაფიული ნაწარმი მიიღონ. Დღეს ჩვენ წარმოვადგენთ ჩვენი თანამედროვე ტექნოლოგიები და ვაცნობებთ დეტალებს ჩვენს პარტნიორ კომპანიებს. Აღსანიშნავია, რომ კონიკა მინოლტას გაყიდვებმა ბოლო 2 წელიწადში 2 მილიარდ ევრომდე შეადგინა. ინოვაციური ტექნოლოგიები და ბეჭდვის განვითარებული შესაძლებლობები არის ის, რასაც კონიკა მინოლტა გამომცემლებს, ეტიკეტებისა და შეფუთვების მწარმოებლებს მრავალწლიანი გამოცდილების შედეგად სთავაზობს, რათა გაუმარტივდეთ მათ საქმიანობა და ბაზარზე მეტ წარმატებას მიაღწიოთ.